რასაც არ უნდა გრძნობდე. აბსოლუტურად ნებისმიერი ემოცია. ის მდგომარეობა, რა მდგომარეობაშიც ახლა ხარ. სანამ ეგ მდგომარეობა შემოვიდოდა, შენ მაგამდე იყავი. სანამ ეგ ემოცია შემოვიდოდა, შენ მაგამდე იყავი. სანამ ეგ აზრები შემოვიდოდა, შენ მაგამდე იყავი. და დააკვირდი, როგორ იწყებს გასვლას ფიქრები, ემოციები, ხასიათის მდგომარეობა და შენ ისევ რჩები. აი მაგ წერტილს დააკვირდი და ეგ წერტილი გაიხსენე. რა წერტილი არის ის, სადაც ემოციები იცვლება, ფიქრები იცვლება, ხასიათის მდგომარეობა იცვლება. მაგრამ შენში შენი შინაგანი სიმშვიდე უცვლელი რჩება. ეცადე, რომ ეგ გაიხსენო და დაუბრუნდე ხოლმე. მომენტიდან მომენტს, რაც შეიძლება ხშირად. შენ არ ხარ შენი ემოციები და შენი აზრები. სანამ ეს ყველაფერი მოხდებოდა, შენ იქამდეც იყავი.